Oba, ახლა კი კიდევ ერთი სტუმარი უნდა დავპატიჟოთ პირდაპირ ეთერში. Აჭარის მთავრობის მეტაური თორნიკე რიჟვაძე შემოგვიერთება და მასთან ერთად ვისაუბრებთ მოახლოებულ ტურისტულ სეზონზე, რეგიონის განვითარების დინამიკაზე და მოლოდინებზე. Მოგესალმებით, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. 2022 წელს იყო 4 მილიონი ვიზიტორი აჭარაში. Რა მოლოდინია წელს? Მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. Mărțlăți activură două mizade bita, ale sazgol sezonist twist, mim din are cels, da mim da agunși norum, ce roța sa obrot economicul zrdaze, esararis, ai mi bundovani praza, esararis concretului indicatorii romelic izome bada, mi moharul iua rom, zime pandemie și îndec, da se ve region și șehnili, riscă evident gamom din are, eu cred că o dăm colaprița, ce am șeful zelitrom, zalian male, dau brune bulli ca uite. Zuel nici nu zda pericit, conoda economicul rezerda, conoda canuitare bis zalian stabiluri ritmi. Da, este atât cum da, cam pirobe bulli o, helis plebis mir da dat muli. Concretul kmediti na vigebit, ce am zalian ahlo perioci și șeful zelitrom, ca guex na plinem de economica, ahali stimuli migueța business subiecte bistuis, da, am stat cum da, gana pirobe, si stabilul roba, si pșui doba, da, tau ispali business garimo, romelic, te ascui ca na ședar, at cum da, acearașic, cu aks, zalien, da, debiti, dinamica, tendenție bi, rogurț economice, sa se vea, hali samu șau adgile bi, șeknis kuthit, da, ce aski ideu prometi, gegma guaus, ideu prometi, ambițiuri, programe bi, proiecte bi, horțiel de barogur turismi, sa se ve economicis mimartule bi, dar cum ne bulivorom, ce aș fi de oprometat gaom jobesept, rogurți vizitore bi, raudenoba, sa se ve de opromet și musaos, șeuknit region și romelica i saheba, ajaris musahleubas. Tu ești de lupă, sucui axa, seriozul, helșe sahebi, ședegebi, mitom rom, este chiar aertma media platforma, romelice turismi speroze mușops, acela da sahele, rogurs, top atis, șemat geneli, ertertertic, oleze popularului, mutholna de turistului, mimar turleba, da, e sari salem nici nu au nici arma ta, pentru că pro concretul la drogui, tra, ai sad da pixir, da, da, ușat, patumi, da, plian da, ceara, cum am dat, rogurs, ertertertic, oleze s-a interesat, da, este recomandat. Comandă vulia să te mimartule. Mă zic da, ce ne gândiți, arăs de zarort, cum a fost filmul, mi-a zeulit, tunca, stora dagliște, zalian prestigiul independentist ratingi, da, pirul hotelul și mohta batumi, a se ve, mogeh se ne batrom batuma, ukwe, meoreger mi, rogorc, europist, da, soplios, amwani, turistuli, mimartulebis, gildo, soplios, turistuli organizații zganda, a se ve, ce întuise, urmagat sa siharulion, cels, septembris, tu ești batumi, umas pizlebs, galagonis zieba, sadat, moțueul ikneba, ყველაც ამყვანი ქვეყნის 170 ქვეყნის როგორც ტურისტული კომპანიები ასევე მედია საშუალებები და ეს იქნება კიდევ ერთი საშუალება რომ საუკეთესო მხრიდან წარმოვაჩინოთ როგორც ბათუმი აჭარა ასევე რა თქმა უნდა მთლიანად ჩვენი ქვეყანა. Რა თქმა უნდა მსგავსი პროექტები და მსგავსი პოპულარიზაცია მნიშვნელოვანია იმისთვის რომ რეგიონში განხორციელდეს პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, ხო? Და ცხადია რომ პირდაპირ ინვესტიციები გავლენას ახდენს მოსახლეობაზე, გავლენას ახდენს მათ შემოსავლებზე. Da, zogadat ai saheba nebismer mokalakeze. Ma tu pro concretulat gvitharit, ramuludine bigak, trasahuas poveps, mokalakeze titul, acharelze, romlepsi, sahla ikchovrobenda, sa interesua, irti scuri, cipre bizrda, zalian mișnovania, magram adamien bzes rogor ai saheba. Ideea este că la ulul este euro, mesaris, maciune vlevi, romlepsi, izomeba, dar atkma unda, centuis isrom, tres, maciuris batum și guaus. Oriatasi, actiuri, samușao, adgili, vacanția, rasnișna, ustamate, vice sa se vorba, ceni, tanamokala, care e bistuis, a se minda, agunișnorum, ceni, turismi, ce mu s-au lebit zrdasta, nertat, ideo prometat, va partoi, trogor, socialuri, a se vedea, suis programe, se s-ar zis, pirda, piri, sargebeli, romesat, titeoli, acearași, mațhorebeli, ireps, titeoli, mati, ojahi, ceni, am dat debit ma dinamica, bolorit li zgamalu bașim, mokșa, ce s-a zleblu baron, tagui gigma, iseti proiecte bi, rogorți infrastructurism, mimartulebit, a seve socialuri, sabina ozurno copis, mimartulebit, romlebit, samtuharot, ațleule bizgamalu bașim, roga da ucereli problema, minda agnișnorom,
practiculat, ყველა მიმართულებით იქნება ეს ეკომიგრანტები, იქნება ეს ეგრეთ წოდებული ოცნების ქალაქის დასახლება თუ სხვა სოციალური გამოწვევები, ამ ყველაფერთან მიმართებაში გვაქვს კონკრეტული გეგმები, რომელსაც წეს და მომაწეს აუცილებლად დავასრულებთ. Ჩვენ ახლა გულშემატკივრობთ, რომ ბათუმის სტადიონმა, ბათუმი არენა მოიპოვოს საუკეთესო საჯარო ინფრასტრუქტურის ტიტული. მოგვიყევით, რა კონკურსია ეს წარდგენილი, სად და როდის გამართება დაჯილდოება? Სასიხარულო, რომ ბათუმის სტადიონი, ახალი სტადიონი, რომელიც იყო ძალიან დიდი ხნის ნატრა ბათუმელების პირველ რიგში, წარდგენილი ამ სოფლიო კონგრესზე, სოფლიო ნომინაციაზე უძრავი ქონების და დადებითად ვართ, იმედიანად ვართ განწყობილი და იმედი გვაქვს, რომ ჩვენი ეს პროექტი იქნება გამარჯვებული, ერთ-ერთი გამარჯვებული, რომელიც კიდევ ერთხელ ნიშნავს, რომ რაც შენდება ქვეყანაში, შენდება ხარისხიანად, შენდება ეფექტურად და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის დამატებითი სტიმული ახალი პროექტების ეფექტურად განხორციელებისთვის, ასე რომ მოუთმენლად ველოდებით შედეგებს, რომელიც ივნისში გახდება ცნობილი. Საზღვაო ქალაქს განსაკუთრებით ჭირდება პირდაპირი ფრენები და სხვადასხვა მიმართულებებიდან, რა თქმა უნდა, ეს უფრო აიოლებს იმას, რომ უფრო მეტი ადამიანი ჩამოვიდეს. ხო, ბოლოს თუ არ ვწდები, იმყოფებოდით გაერთიანებულ საემიროებში, სადაც ამ საკითხზეც იყო საუბარი. უფრო ცლად მოგვიყვებით, აი, რა კეთდება იმისთვის, რომ უფრო მეტად გაიოლდეს უცხოელი ტურისტების ჩამოსვლა ბათუმში? Ძალიან საინტერესო და ნაყოფიერი შეხვედრები ჰქონდა არაბეთის გაერთიანებულ ემირატებში. Მინდა აღვნიშნო, რომ ფრენების რაოდენობა გაიზრდება უკვე შემდეგი თვიდან, როგორც Fly Dubai, ასევე Fly Nasi საუდის არაბეთიდან, რაც მისცემს საშუალებას, როგორც ჩვენს თანამემამულეებს იფრინონ სხვა ქვეყნებში, ასევე ველოდებით ძალიან ბევრ ტურისტს ამ ქვეყნებიდან და ეს, რა თქმა უნდა, ასევე გააძლიერებს ეკონომიკურ და ბიზნეს ურთიერთობებს, ვინაიდან ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადგილობრივ ინვესტიციებთან ერთად ქონდეს ეს დადებითი დინამიკა შენარჩუნებული უცხოური ინვესტიციების. ამიტომ ძალიან გარდამტეხი მნიშვნელობა აქვს, მათ შორის ყურის ქვეყნებს, საიდანაც ძალიან დიდი ინტერესია ჩვენი ქვეყნის და ჩვენი რეგიონის მიმართ. ამიტომ უკვე, რა თქმა უნდა, ეს კონკრეტული შეხვედრები შემდეგ კვირებში იქნება გადათარგმნილი კონკრეტულ შედეგებში. ის, რომ ტურისტების ბუმია და ის, რომ ეკონომიკური ბუმია აჭარაში, ეს ყველა მიცის, განსაკუთრებით ბათუმში, და ამას ის მშენებლობებიც, რაც არის ქალაქში, განაპირობებს, ხო? თუმცა გადატვირთულობის პრობლემა ბათუმის არის ერთ-ერთი ისეთი პრობლემა, რომელიც გადაჭრას საჭიროებს. აი, ამ თემაზეც რო ვისაუბროთ, აი, რა გეგმები არსებობს ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ ნებისმიერ ისეთი ტიპის ქალაქს, რომელიც ასე სწრაფად ვითარდება, როგორც ბათუმია, რა თქმა უნდა, აქვს მსგავსი პრობლემა. მოგეხსენებათ, რომ ბათუმი, რომელიც იყო პორტო ფრანკო თავის დროზე, არ იყო დაგეგმილი ამ მასშტაბის ვიზიტორების რაოდენობის თვალსაზრისით. Თუმცა ჩვენ მოკლე პერიოდში შევძელით, რომ გაგვეხორციელებინა და გადაგვედგა არაერთი ეფექტური ნაბიჯი. იქნებოდა ეს სატრანსპორტო სისტემების მოწესრიგების კუთხით, იქნებოდა ეს ქალაქის ინფრასტრუქტურის მოწესრიგების კუთხით, თუ ასევე მუნიციპალური სერვისების გაუმჯობესების კუთხით. ასე რომ დაბეჯითებით შემიძლია ვთქვა, რომ ქალაქი მზად არის, მზარდი ტურისტული ნაკადებისთვის, რა თქმა უნდა, საცობები, ასევე პარკინგის სივრცეების ნაკლებობა იქნება პრობლემა, ვინაიდან ეს მზარდია, თუმცა ჩვენ ამ დაგეგმილი ნაბიჯებით შევძლებთ, რომ მაქსიმალურად შევარბილოთ ის დისკომფორტი, რომელიც პირველ რიგში როგორც ბათუმელებს, ასევე ჩვენს სტუმრებს შესაძლოა წარმოექმნათ. Ჩვენ ვიცით, რომ წელს რეგიონი უმასპინძლებს რამდენიმე საერთაშორისო მნიშვნელობის ღონისძიებას. Ну, ალბათ მთავარი ეს მაინც არის ტურიზმის ოსკარად წოდებული გალა დაჯილდოება, რომელიც თუ არ ვცდები, თქვენ უკვე ახსენეთ. ასევე არის 21 წლამდე ნაკრებთა ევროპის ჩემპიონატის ფინალი. ესეც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. სხვა ღონისძიებებზეც გითხარით და ზოგადად აი რა მნიშვნელობა აქვს რეგიონისთვის აი ესეთი მასშტაბური ივენთების მოწყობას და მასპინძლობას? Ჩვენ როცა ვსაუბრობთ ზოგადად ეკონომიკის და პირველ რიგში ტურიზმის მდგრად გრძელვადიან განვითარებას, ძალიან მნიშვნელოვანია სამი ფაქტორი. პირველი, რა თქმა უნდა, ეს არის ძირითადი ინფრასტრუქტურა, რომელზეც უკვე ვისაუბრეთ და ამ მიმართულებით ძალიან დიდი რესურსის ინვესტირება ხდება, რომ ყველგან აბსოლუტურად ქონდეს თანამედროვე ინფრასტრუქტურა, არა მხოლოდ ბათუმში, მაღალმთიან აჭარაში, პრაქტიკულად ყველა
patara soferșit, da, meore tavari, este criticul factorii, gahlo, tratfonda, servise video, producte video, am nacilșim niște lovanie, izgonit zibebi, ich nebes, sportul ligonit zibebi, turistul ligonit zibebi, tu, culturul ligonit zibebi, vinaidan, batums, romnis, este tim tavari, camoțuva da se amuțana gahlo, trom, gauhadot, od sezonze, mimzi dueli, turistul ligonit, ჭირდება ძალიან ბევრი ღონის ძიება. Trebuie să-ți შორის დაიწყო parica obis, să ai tașoris o campionate, a se ve rogurt cu inagnișne, dar ar trebui unii zile bis gamartua igegmeba, rogurt sportului, a se ve culturul imi martule bit, dar ce întâi sunt momoval cels, ca să cu trebuli imi niște lobe ecnemeu, inaidan, cels am să ai tașoris o unii zile bis gamartu ședegat, dau igegmebit, ki de opro maștaburi unii zile bis ceatare baze, este la tocmai popularizația sa suțopschels, a se ve izrdeva datul tulubam, trina turistului, sectorista sa bolo jamșie, saris, damate vitișe musaule pe rogurt. Business istoris, ასევე იქ დასაქმებული ადამიანებისთვის, ამიტომ ამ მიმართულებით არაერთ საინტერესო პროექტზე მუშაობთ, რომელსაც საზოგადოებას აუცილებლად გავასწრებთ. Თაველო, თქვენ უნდა წარსდგეთ წლიური ანგარიშით დაჭერის უმაღლესი საბჭოს წინაშე, ვიცით რომ ტრადიციულად ალბათ ეს იქნება როგორც უკვე შესრულებულ სამუშაოზე საუბარი, ისე გარკვეულ გეგმებზეც და სამომავლო პროექტებზეც. Აი თუ შეგიძლიათ წინასწარ გვითხრათ, რაზე გამახვილებთ ყურადღებას, პრიორიტეტი რა იქნება აი მოხსენების დროს? Tulei rom, ძალიან ბევრი საქმის გაკეთება შეუძლით, წარმატებით, ასევე აღნიშნავ რომ ძალიან ბევრი გვაქვს სამუშაო, ძალიან ბევრი გეგმა და ამოცანა გვაქვს დასახული, მინდა გამოვყო რომ ყველა ის მნიშვნელოვანი გამოწვევა, რაც რეგიონს, აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკას აწუხებდა, ამ ყველაფერთან მიმართებაში უკვე გადადგმულია ნაბიჯები და ამ კონკრეტულ გადაწყვეტილებებს რა თქმა უნდა ექნება შედეგები. Ჩვენ რა თქმა უნდა ყოველთვის მზად ვართ, როგორც საზოგადოებისგან, ასევე ყველასგან მოვისმინოთ როგორც ჩვევები, ასევე კრიტიკა, თუმცა იმ ადამიანებისგან, რომლებიც სამწუხაროდ ჩვენს უმაღლეს საბჭოში წარმოადგენენ ოპოზიციას, ხშირად ხდება ძალიან არაჯანსაღი ჩვევების კრიტიკა. Თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ იმდენად marginalizerebuli ეს ჯგუფები, რომ მათგან კრიტიკა ალბათ ნაკლებად სავარაუდოა, იქნება ჩვეულებრივი დადგმული სპექტაკლები, ამიტომ ეს ნაკლებად გვაწუხებს. ჩვენი მთავარი ამოცანაა, რომ როგორც საზოგადოებას, ასევე მთლიანად გუნდს წარუდგინოთ ჩვენს მიერ განხორციელებული საქმიანობის ანგარიში და ასევე ის გეგმები, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია ჩვენი მოსახლეობის. Აი, წეღან ახსენეთ, რომ აჭარა უნდა გახდეს 4-სეზონიანი კურორტი, ხო? Მე მახსენდება, რომ კოდერძის უღელტეხილზე იყო საბაგიროს მშენებლობა დაგეგმილი და ახალი სათხილამურო ტრასის დამატებაც იგეგმებოდა. Აი, ამ მიმართულებით რა ხდება? Მითუმეტეს ზაფხული მალე გაივლის და სასრიალო სეზონიც მალე დადგება. Ახალი სათხილამურო ტრასის მშენებლობას გეგმავთ გოდერძის უღელტეხილზე და ასევე გარდა გოდერძისა ძალიან მნიშვნელოვანია სხვა დასახლებების განვითარებაც. Გეგმავთ ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე გრძელი ზიპლაინის მშენებლობა, ძალიან მალე დაიწყება მშენებლობა. Ასევე პრაქტიკულად ყველა რაიონში, ყველა დასახლებულ პუნქტში იქნება ახალი ტურისტული ატრაქციები, როგორც საპიკნიკე, ასევე სხვა ინფრასტრუქტურა, რომელიც განაპირობებს როგორც ეკოტურიზმის, ასევე იქ მაცხოვრებელი ოჯახების ჩართვას ზოგადად ტურიზმის განვითარებაში. Ჩვენ ისღა დაგვრჩენია, რომ მადლობა გადაგიხადოთ სტუმრობისთვის და წარმატება გისურვოთ ყველა იმ საქმეში, წამოწყებაში, რომელიც თქვენ გაქვთ. ვაცნობიერებთ, რამდენად მნიშვნელოვანია არამხოლოდ რეგიონისთვის, მთელი ქვეყნისთვის ყველა ის პროექტი, რომელზეც დღეს ვისაუბრეთ. Კიდევ ერთხელ დიდი მადლობა აჭარის მთავრობის ხელმძღვანელი თორნიკე რიჟვაძე. Მადლობა და წარმატებები.